საღამშვიდობისა, ბატონო კახა, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. დავიწყოთ ჩვენ საუბარი პომპეოს ვიზიტით და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებით და კიდევ ერთხელ წავიკითხავ ამ განცხადებას, ციტატას. ოპოზიციის მხრიდან ბოიკოტის გამოცხადება იგივეა, რაც უკვენანახი ფილმის ხელახლა ნახვა მოუწოდებთ მათ შევიდნენ პარლამენტში. გზავნილი, რომელსაც ვიღებთ ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი სახელმწიფოსგან, თქვენ როგორ მიიღეთ? მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. მე ფიქრობ, რომ საერთოდ ეს ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, მით უმეტეს იმ განვითარებული მოვლენების ფონზე, რომელიც ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ჰქონდა ადგილი. ამიტომ ეს მნიშვნელოვანი ვიზიტია არა მხოლოდ ხელისუფლებისთვის ან ოპოზიციისთვის, ეს მნიშვნელოვანი ვიზიტია ზუსტად ქვეყნისთვის და საქართველოს მომავალი განვითარებისთვის. რაც შეეხება კონკრეტულად ამ გზავნილს, მეც ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი ტრიბუნა არის საპარლამენტო ტრიბუნა, საქართველოს 9 პოლიტიკური პარტია მოხვდა პარლამენტში და მე ვფიქრობ, რომ საპარლამენტო ტრიბუნის ალტერნატივა ქუჩის ტრიბუნა ვერ იქნება, ან თუნდაც ტელეეთერის ტრიბუნა არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის ცოცხალი პროცესი. ეს არის ცოცხალი. მართლაც ძალიან მრავალფეროვანი პარლამენტი ექნება. დიახ, 9 პოლიტიკური სუბიექტი შევიდა პარლამენტში და თქვენ ახლა წარმოიდგინეთ 9 პოლიტიკურმა სუბიექტმა რომ იმუშაოს და თუმცაც გაატაროს ის პოლიტიკა, რომ პოლიტიკასაც ატარებს მათი პარტია და ის პოლიტიკა, რომლითაც ისინი მოვიდნენ, თუმცაც და გადალახეს ეს ბარიერი, გულისხმობ იმ მათი ამომრჩევლების დაკვეთას, რამდენად დემოკრატიულ პარლამენტს მივიღებთ. მე ვფიქრობ, რომ შეცდომა იქნება თუ არ შევლენ პარლამენტში, იმიტომ რომ ჩვენს ისტორიაში გვახსოვს ის მომენტი, როდესაც რამოდენიმე პოლიტიკურმა სუბიექტმა უარი განაცხადა პარლამენტში შესვლაზე და მაშინ მივიღეთ თითქმის ერთპარტიული პარლამენტი, რაც ქვეყნის განვითარებისთვის ნამდვილად არ იყო კარგი. საპარლამენტო ტრიბუნა არის საპარლამენტო ტრიბუნა, ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა მით უმეტეს საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში არის მნიშვნელოვანი, ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ქვეყნისთვის იქნება კარგი, არამედ რომელიმე პოლიტიკური პარტიისთვის, არა ხელისუფლებისთვის, არამედ ქვეყნისთვის იქნება კარგი, რომ უბრალოდ იმ ადამიანებმა, ვინც გადალახეს ბარიერი, მიიღონ პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობა. თან ისიც აღსანიშნავია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი ექნება მეათე მოწვევის პარლამენტში ოპოზიციას და ისე რომ დაუბრუნდეთ ამერიკის ოპოზიციას, თუმდაც მართველ პარტიასაც, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ეს არის პირველი საპარლამენტო რესპუბლიკის ფორმატში არსებული უკვე საპარლამენტო ციკლი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტი ექნება პარლამენტში ზოგადად და რა თქმა უნდა ოპოზიციასაც ბუნებრივია. სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებას რომ დაუბრუნდეთ, მართლაც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს განცხადება ამერიკის შეერთებული შტატებისგან კეთდება მაშინ, როდესაც გვაქვს დიალოგის ფორმატი, ორი რაუნდი გამართა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში, ევროკავშირის ელჩის მონაწილეობით და ამ დროს, როდესაც ერთმაგიდასთან შეიკრიბა მართველი გუნდიც და ოპოზიციას, ამ დროს ფასილიტატორი სახელმწიფო ღია დაცხადებს, რომ ბოიკოტი არის მიუღებელი მათთვის და ყველა პარტია, რომელიც მოხვდა პარლამენტში, უნდა შევიდეს და უნდა გამოიყენოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ის მანდატი, რომელიც მან მიიღო 31 ოქტომბერს ამომრჩევლისგან. არის თუ არა ეს განცხადება ერთგვარი პოლიტიკური წერტილი აი ამ დიალოგის, თქვათ, დასრულების მხრივ? იმიტომ რა შეიძლება ამის შემდეგ თქვას ოპოზიციამ? თქვენ ახლა წარმოედგინეთ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, ელჩის განცხადება, ევროკავშირის ელჩის განცხადება, სადამკვირვებლო მისიების წარმომადგენლების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ ხედავენ საფუძველს ბოიკოტის და ასევე საუბრობენ იმაზე, რომ ხარვეზი იყო, როგორც ყველა არჩევნებში იყო, მაგრამ ამავდროულად უზრუნველყოფილი იყო ხმის მიცემის უფლება, ხო? და ყველა აცხადებს, რომ საპარლამენტო ტრიბუნა არის ის გამოსავალი, თუმდაც რომ იმუშაოს საარჩევნო კოდექსზე, სხვადასხვა საკანონმდებლო ინიციატივებით, რომ მომავალ პარლამენტს არ ქონდეს, თუმდაც ანარჩევნებში, თუმდაც თვითმმართველობის არჩევნები მოდის ერთი წლის მერე, იმან და არ მოხდეს რამე პრობლემა, ხო? ეხლა მე ვფიქრობ, რომ ძალიან აუცილებელია, თუმცა ეხლა რა თქმა უნდა, ყველა პოლიტიკური პარტია თავის სტრატეგიას ირჩევს, ჩემი აზრით გაუგებარია, მე ვიძახი და მაშინაც ვაცხადებდი, რომ შეცდომათ მიმაჩნია, როდესაც პარლამენტში არ შედიხარ, იმიტომ რომ როგორც გინდა არ იყოს, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ის ბერკეტი, მძლავრი ბერკეტია, რომელსაც ოპოზიცია აქვს და ბუნებრივია კონკრეტულ შემთხვევაში გაიტანს საკუთარ ინიციატივებს და უფრო მრავალფეროვანი განხილვის შედეგად იქნება მიღებული ესა თუ ის ნორმატიული აქტი. ეს არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ხომ მუდმივად არ ვიქნებით ხელისუფლებაში, ხო? ჩვენ გვჭირდება არა ხელისუფლებაზე მორგებული კანონები, არამედ
ადამიანზე მორგებული კანონები, იმიტომ რომ ხვალეზე ჩვენც არ ვიქნებით ხელისუფლებაში და იგივე კანონის მოქმედების პირობებში უნდა ვიცხოვროთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუმდაც ეს ინიციატივები განხილული იყოს სხვადასხვა შეხედულობის პოლიტიკოსების მიერ, რაღაცა იქნება გათვალისწინებული, რაღაცა ვერ იქნება გათვალისწინებული. ეხლა მოდი მეორე ვთქვათ. კიდევ ის რა უნდა ეთქვა, თუმდაც ჩვენ პარტნიორებისგან, რომ ეს ყოფილიყო ყურადსაღები ჩვენი ოპოზიციისთვის. ეხლა თქვენ ხომ იცით, რომ თუ სადმე რომელიმე ჟურნალში ჩვენს ხელისუფლებას რამე ნეგატივი დაიწერება, იწყებენ, რომ აი ყველაზე გავლენიანი პრესა ამას და ამას წერს, ან რაღაცა რომელიღაცა ჩინოვნიკი, აი არ ვიცი მე, შეიძლება თავის ქვეყანაშიც რო არიციან, რაღაცა რო თქواس ან Facebook-ზე რო დაწეროს, ჩვენზე უარყოფითი იმეზე იძახიან, აი შეხედეთ. რა შეხედეთ, რა სიძახისო, რა სიძახისო ამაძეო, მაგრამ ახლა მეორე თემა არის ის, რომ წარმოედგინეთ ახლა გოზდები, დივანი, სადამკვირვებლო მისიები, ელჩი, ევროკავშირის ელჩი, ევროსაბჭოს წარმომადგენელი ხალ, ვინ გადარჩა? ხომ არ იძახიან, რომ ყველაფერი კარგად იყო, იძახიან, რომ იყო დარღვევები, როგორც ყველა არჩევნებზე კიდე ერთხელ ვიძახი, მაგრამ ამავდროულად ეს არ იყო ისეთი ტიპის დარღვევები, რომელიც შესაძლებელია გავლენა მოეტყინა ხმაზე. ამ მოწოდებების პარალელურად, ბატონო კახა, სამოქმედო სტრატეგია ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ახლაც მიმდინარეობს კონსულტაციები, ხო ვიცით, ოპოზიციურ ფლანგთან. არ იცვლება მათი დღის წესრიგი, მაგალითად ნაციონალური მოძრაობის, რომლებიც სირცხვილის კორიდორებს მაინც აანონსებენ, მიუხედავად იმისა, რომ ამ მათ ინიციატივას სხვა ოპოზიციური პარტიები გაიმიჯნენ. მეორე ტურისთვის მზადება, როგორც მართველი გუნდისგან, ისე ოპოზიციური ფლანგისგან. რამდენად მორალურია შენს ამომრჩეველს მოუწოდო სხვა ამომრჩევლისკენ სირცხვილის კორიდორი მოუწოდოს? აი უბრალოდ არს რო დაუგუნდეს. ეს რომ კონსტიტუციურად რო არ ჯდება გასაგებია სამართლებრივად, მაგრამ მორალურად ეს სალსახად არის არჩევნებისთვის ხელისშესლა, ეს ერთი. მოდი ამას თავი დავანებოთ, მაგრამ მეორე საკითხი. მეორე საკითხი არის ის, ვის უწყობს სირცხვილის კორიდორს? ანუ ადამიანს, რომელიც უბრალოდ თვლის, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიას უნდა მისცეს ხმა და დაუჭიროს ხარი, ანუ იმას უწყობს სირცხვილის კორიდორს რატომ? ეხლა სიმართლე რომ გითხრა, სიტყვა სირცხვილის კორიდორი რომ მოვისმენ, ძალიან გამახსენდა კარანტინის დაშლის კორიდორი, გახსოვთ თქვენ ის ცნობილი კადრები, იქაც კორიდორი იყო, იმასაც სირცხვილის კორიდორს ეძახდნენ ის ადამიანები, რომლებიც ფიზიკურად უსწორდებოდნენ პატიმრებს. და ეს კორიდორები რაღაცა ცოტა სიმბოლურია და მე ვფიქრობ, რომ კარგად უნდა დავფიქდეთ ისეთი ტიპის ინიციატივების გაცხადებისგან, რომელიც კიდე უფრო მეტ პოლარიზებას მოახდენს ადამიანებს შორის. იმიტომ რომ იმასაც უნდა დაფიქრდე, რომ შენ რომ გინდა ვიღაცა სირცხვილის კორიდორი ჩაუტარო, შენ გაიკეთეს ის სირცხვილის კორიდორი, გაგატარეს იმ სირცხვილის კორიდორში, არ გაგატარეს, ხო? მეორე თემაა, ეხლა შენ რომ ატარებ ამ სირცხვილის კორიდორს, მაშინ იმისთვისაც მზად უნდა იყო, რომ ვიღაცას ნერვები არ მოუთმეს და საით მივდივართ, ისევ დაპირისპირებისგან მივდივართ, ისევ პოლიტიკური პროცესების გამო მოქალაქეები გადავკიდოთ ერთმანეთს, ეს იქნება ქვეყნისთვის კარგი? რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო და ყოველთვის ვაცხადებდი, რომ არც ერთი პოლიტიკური პროცესი არ ღირს თუმდაც ერთი ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს, და პოლარიზაცია უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. პოლიტიკის გამო არ შეიძლება ადამიანებს ადამიანების ზულდეთ, შეიძლება იკამათონ, მაგრამ სირცხვილის კორიდორები, შეძახილები, პირადი ცხოვრების ქექვა და ასე შემდეგ, ეს არის სირცხვილის საქართველოს პოლიტიკური რეალობის და ესეთი ინიციატივა, მე ვფიქრობ, რომ თავად ოპოზიციის მიერ უნდა იყოს გაკრიტიკებული. ბატონო კახა, ვისაუბროთ მოახლოებულ მეორე ტურთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად 21 ნოემბრის არჩევნები, მეორე ტურები, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვესმოდა, რომ აზრი არ აქვს, ხო, ოპოზიციური ფლანგის მხრიდან გარკული მოწოდებები, რომ აზრი არ აქვს ამ მეორე ტურების ჩატარებას და ჯერჯერობით აქვთ მათ პოზიცია, რომ არ აპირებენ მონაწილეობას. როგორ ემზადებით თქვენ? მე ვიცი, რომ თქვენ თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელი მიიღეთ, როგორც მაჟორიტარმა კანდიდატმა. რა ტიპის მხარდაჭერას ელოდებით ახლა? მე მოგახსენებთ, რომ კანონი არ ცნობს ტერმინს, რომ მე არ მონაწილეობ მეორე ტურში. ეგრე მე შემიძლია განვაცხადო ეხლა, მე არ მონაწილეობ მეორე ტურში, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი, რომ არჩევნები მაინც ჩატარდება 21-ში. მე მივიღებ მონაწილეობას, განვაცხადებ ამის შესახებ თუ არ განვაცხადებ, ყველა შემთხვევაში 21-ში ჩატარდება მეორე ტური და მიუხედავად თუმდაც ჩემი სურვილისა, ჩემი ოპონენტის სურვილისა, ჩვენი გვარები იქნება ბიულეტენში და შესაბამისად ამომრჩეველს მოუწევს არჩევა ამ ორი სუბიექტისგან, მე გულისხმობ ჩემს ოლქს, ხომ? ეხლა საუბარი იმაზე, რომ მე არ ვიღებ მონაწილეობას არჩევნებში, ეს მხოლოდ და მხოლოდ ადუნებს პროცესს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ
და მოვა 21-ით და კარგად ვნახავთ ამასაც, რომ დარწმუნებულიო, რომ ეს ადამიანები, რომლებიც ხარს უჭერენ ჩემს ოპონენტს, აუცილებლად მივლენ და შემოხაზავენ მას, მით უმეტეს მოტივირებული ტურისტის რეალურად საჯარო განცხადებების პარალელურად. ეს ვერ ყოველ შემთხვევაში შტაბები მუშაობს, მაგრამ ეხლა ემზადება თუ არ ემზადება, თუმდაც თქვენ რომ მკითხოთ ეხლა ვინმე მე ემზადები, არ ჩანს, იმიტომ რომ ისეთივე ციკლით, როგორც ციკლიც იყო დაუშვათ პირველი ტურის დროს, როდესაც ჩვენ მოსახლეობას აქტიურად ვხვდებოდით, დღეს ესეთი აქტიურობები არ არის. პირველი ტურის დროს შენ შეგეძლო მაგალითად სურათები გენახა Facebook აქტიურობები, მოსახლეობასთან შეხვედრები, გზავნილები და ასე შემდეგ. მეორე ტურის დროს ყველა მუშაობს თავის ელექტორატზე. ანუ კონკრეტულად პირველი ტურის შედეგად ვინ გამოცხადდა მათი მხარდამჭერებიდან, ჩვენი მხარდამჭერებიდან, ეს ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ მათაც ჰქონდათ მხარდამჭერთა სიები, ჩვენს ჰქონდა მხარდამჭერთა სიები. მათიციან მათი ამომრჩეველი ვინ არის, ჩვენ ვიცით ჩვენი ამომრჩეველი ვინ არის, ხო? რეალურად უკვე მეორე ტური მიდის კონკრეტულად იმ ჯგუფებთან მუშაობის და ფიზიკურად ეხლა თვითონ სუბიექტის აქტიობას ვერ შეამჩნევ, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიძახი, მეც არ ჩამვარ აგერ ხედავ ჩემს აქტიურობას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 21-ში ყველა მიცოდეს, მათ შორის ჩვენმა ამომრჩეველმა, იმიტომ რომ ბევრმა ვერ გაიგო სიმართლებით და აცხადებს, რომ აი მაინც რაღან არიღებს მონაწილეობას, მოგებული ხარ რაღა გინდა. ნამდვილად ესე არ არის. 21-ში ყველა შემთხვევაში ჩატარდება მეორე ტური და აუცილებელია, რომ თითოეულმა ადამიანმა, არა აღნიშნულო, ჩემი ამორჩეველი იქნება, ჩემი ოპონენტის ამორჩეველი იქნება, უნდა მივიდეს, თხოვნა ესეთი და დაუშვათ შემოხაზოს ის კანდიდატი, რომელიც სურს. რაც შეეხება კონკრეტულად აი ლოგიკას, რომ საუბრობთ, გაყალბდა, ისე გაყალბდა, რომ ქვეყანაში რევოლუცია უნდა მოვაწყოთ. მოდით აი გავიაროთ პირადად ჩემთან ოლქში. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ მოხდა პირველად ჩემთან ოლქში, ხო? აი ისნის ოლქი. მე მივიღე, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატმა, მივიღე 48.14%. როგორც მაჟორიტარმა. ქართულმა ოცნებამ, პარტიამ, ქართულმა ოცნებამ მიიღო 42%. 42%, 44%, ხო? ქალბატონმა ხატია მიიღო 26%, 98% და თვითონ პარტიამ მიიღო 23%, 75%, ხო? აი შეხედეთ, ეს არის, ესე იგი, ეს არის მაჟორიტარული და ეს არის პროპორცია, ხო? 42% მიიღო პარტიამ ქართულმა ოცნებამ ისანში. 42% და 42% უკვე დაფიქსირდა მეორე ტურში. 42% ვერ შეიცვლება, ვერც დაემატება, ვერაფერ ვერც დააკლება. ხა ვინმე თუ მეტყვის, რომ 42% კარგი შედეგია ქართული ოცნებისთვის, მე ნამდვილად არ დავეთანხმები, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო მეტის აღება. ეხლა რაც შეეხება ჩემს თავს, ხომ? 48% ავიღე მე პირობითად ვიძახი და ქალბატონმა ხატი ამაიღო 26%. რა მნიშვნელობა აქვს 48-ს ავიღებდი მე, 49-ს ავიღებდი თუ 49-ს ავიღებდი, თუ მაინც მეორე ტურში გავდივარ და მეორე ტურში არც ჩემი შედეგი არ მომყვება, არც ის 48% მომყვება მე და არც ქალბატონ ხატიას მოყვება 27%. არ მოყვება. 0-დან ვიწყებთ ორივე მეორე ტურს. აი რა აზრი აქვს ახლა? თუ გაყალბება იყო პირველივე ტურში უნდა გასულიყავი. პარტიას არაფერი არ ეტყობა, გაყალბება, ერთ-ერთი დაბალი შედეგია 42%, ხო? აი სხვა რა უნდა გაყალბებულიყო? მეორე ტური ჩემ პირველ ტურში ჩემი გაყალბდა 48% და 5 არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ 49-9-ს რო ყოფილიყო, მაინც არაფერს არ ნიშნავს, თუ პირველი ტურში არ გადალახ. აზრი, ლოგიკა. ამიტომ ეხლა ნოლებიდან ორივე რო ვიწყებთ, მე ფიქრობ, კარგი სტარტაპია იმისთვის, რომ მეორე ტურში გაიყვეს ვინ არის რეალურად გამარჯვებული. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, მე პატივისცემ ყველას გადაწყვეტილებას, თვითონ იცის ყველა ადამიანმა რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს. ყოველ შემთხვევაში კანონი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მეორე ტური შედგება 21-ში და ყველა ამომრჩეველს ვთხოვ ისევ რომ იყოს აქტიური და შემოხაზოს მათთვის სასურველი კანდიდატი. კი ბატონ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გადაცემაში სტუმრობისთვის. კახა კახიშვილი ისნის რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი.